Ramaz Paliani, 49 წლის, მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონატის სამგზის გამარჯვებული, ოლიმპიური თამაშების ბრინჯაოს მედალოსანი, საქართველოს და თურქეთის მოკრივეთა ეროვნული ნაკრების ყოფილი მთავარი მწვრთნელი. Ბიჭებმა ძალიან კაი შედეგი გააკეთეს მსოფლიოზეც და აი ახლა ბოლოს იყვნენ წასულები ევროპის ჩემპიონატში, ევროპის ჩემპიონატზე სასამხრეთში. Sadat sami ochro chamo sami ochro moi povest. Da, mengoni vertchlis iqo da brinjaots iqo ra. Da cina ts'es namdulat shedegiani namdulat iqo ra. Mas qola aghiarebs da me ulotsavam bichebs da usureb kide rom tavari rats aris gaaketon gaeketebinot ra es tavari ari olimpiada. Olimpiadaze mtavari chventvis mishnelovani ari olimpiuri medali. Შეუძლიათ ბიჭებს აქვთ მაგის მონაცემები. Ეხლა მე პირადად ზუსტად გეგმასაც გააჩნია ეხლა როგორი გეგმით იმუშავებს ეხლანდელი ფედერაცია. Მაგიტომ მე ვერაფერს ვერ გეტყვით ამ შედეგებს ოლიმპიურ მედლებზე, იმიტომ რომ მე არ ვარ ჩახედული შიგნით და მონაცემები ნამდვილად აქვთ. Შეიცვალა ის რომ ჩემ დროს არ იყო ამდენი კადეტების სოფლიო ევროპა არ იყო ჩემ დროს. თორე ჩემ დროს რო ყოფილიყო, ნამდვილად კარგ შედეგს ვანახებდი რა. ხო რა. Ну, ხო იყო კიდე ევრაზია, ევროპის რაღაცა ეგ ამდაგვარი იყო რაღაცა, არ ვიცი. არ იყო ჩემ დროს. ხო რა. Მე რო წამოვედი უკვე იმის მერე ხო ეს შემოიღეს უკვე ეს ახალი რაღაცები კადეტების ახალგაზრდების ხო იყო და სკოლის მოსწავლეებს შორისაც ანუ შედეგებს ანახებდნენ რა თქმა უნდა კარგადაც ბრძოლობდნენ უბრალოდ მიზანი ერთია ხო გვინდა სოფლიო ჩემპიონი და ოლიმპიური ჩემპიონი ხო რაც ყველაზე დიდი შედეგი არის კრივში ამისათვის კიდევ ერთხელ არ ვიცი ახლა შიდა საქმიანობა როგორ არის, მაგრამ აუცილებელია ოლიმპიური მედალი. ჯერ მედალზე ვიფიქროთ, მერე უკვე ჩემპიონობაზე რა. ერთიანობა უნდა იყოს კრივში, აი ვისაც კრივი უყვარს. იქ მეც უნდა ვიყო, გიორგი კანდელაკი უნდა იყოს აუცილებლად, ბატონი ზაური ანთია, აი ეს და ვისაც კრივი უყვარს. Ამ შემთხვევაში შედეგი აუცილებლად იქნება. Და მე ახლა ნუ რავი რა გითხრათ ახლა ფედერაციასთან კრივში ვერ უგებთ ერთმანეთს თუ როგორც ესეთი ვესალმებით და კაი გამარჯობა და ჩეულებრივად მაგრამ ახლა რო ვერ უგებთ ერთმანეთს ახლა ნუ შეიძლება ჩემზე უკეთესი ყავთ ახლა ახალგაზრდებში კადეტებში არ ვიცი რა. Bejana Chichinova ის კაი მწვრთნელია სხვათა შორის, საუკეთესო მიიღო ახლა ამ ბოლოს. Კარგი კაცია, კაი მწვრთნელია. Ratomats არ უნდა მიმუშაოთ მაგასთან ერთად სიტყვაზე, ხო? Მაგრამ ratomats არ ვერ მოხერხდა და ნუ ვერ უგებთ ერთმანეთს. Მე გულისხმობ არ ამ მწვრთნელებზე, ზოგადად ფედერაციაში. Ანუ მე ახლა ხვეწნით არავის არ შევეხვეწები და უბრალოდ მე პირიქით გულშემატკივრობ და მე მინდა რომ წარმატებული იყოს ეს კრივი ჩვენთან საქართველოში. კეთი ტეილერი ლეგენდა ბევრი მოკრივეების ახლა ნუ ზაურიანთია ერთადერთი სერიოზული უსერიოზული ესე რომ ამობენ კაი მწვრთნელი. Кай педагоги, лапараки, логика, равис, ყველაფერი ძალიან кай კაცია პირველ რიგში და მე რე მწვრთნელი არის საუკეთესო გამოაცხადეს ახლა და მე მაგას ულოცავ და მე მგონი მე ულოცე არ ვიცი ახლა სვანეთში იმდენი საქმეები აქვს მაგრამ კრივი არ გამომეპარება რა 4 ჯერ მაქვს ევროპა ნაჩხუბი მეტი აღარ მოვასწარე იტორო წლების გამეზარდა და ну словანებაც მომემატა და იყო ერთი ბურსაში
მეორე ადგილ დავიკავე საქართველოს სახელით და მე ზედიზედ უკვე სამჯერ ევროპის ჩემპიონი გავხდი. ასევე 4ჯერ ვარ ნამყოფი სოფლიო ჩემპიონატზე. ორჯერ მესამე ადგილი ერთი საქართველოს სახელით, ნუ ორჯერ მესამე ადგილი დავიკავე სოფლიო ჩემპიონატზე. ერთხელ ჩემი ბრალი იყო თანაბარ ბრძოლაზე მე არ ვამბობ რომ წამართვეს რა. აქ რო ყოფილიყო ჩემთვის მოეცათ. აი დამწყდა რაღაცა ეთყობა არის ხოლმე სპორტსმენი. მე ძალიან ვიცავდი დისციპლინას, რეჟიმს. სულ ვარჯიშობდი, წონას ვაკონტროლებდი და ალბათ რაღაც გამომეპარა რა. და მაგითო მწვრთნელების ბრალი არ არის ჩემი ბრალია.